14 ივლისს, ანუ გუშინ ბათუმში მელიქიშვილის ორ ნომერში დიდი ფორმატის რესტორანი Craft Food-ი გაიხსნა. რესტორანი ისტორიული კაფეც ეროდენას ადგილზე გაიხსნა. ადგილზე წარმოდგენილი იყო და არის კრაფტის სრული მენიუ და დამატებით აჭარული ხაჭაპური ცეროდენა, რადგან კრაფტის გუნდმა მაქსიმალურად გაითვალისწინა მომხმარებლების ნდობა და სიყვარული აჭარული ხაჭაპურის მიმართ. Craft Food-ის ახალი რესტორნის გახსნას BMG-ც ესწრებოდა. დეტალებს კი ჩვენი სიუჟეტით მოგიყვებით. ბათუმში მელიქიშვილის ქუჩაზე ისტორიულ კაფე ცეროდენას ადგილას სწრაფი კვების ბრენდმა Craft Food-მა ახალი ყველაზე დიდი ფორმატის რესტორანი გახსნა. XL კონცეფციის ფილიალი მომხმარებელს კრაფტის სრულ მენიუს თავაზობს. მათ შორისაა Craft Food-ის მომხმარებლისთვის კარგად ნაცნობი გემოები: კრაფტ ჰოთ-დოგი, კრაფტ შაურმა, კრაფტ ბურგერი და სხვა. ბათუმის ფილიალი რამდენიმე სიახლით გამოირჩევა. მენიუში ადგილობრივი შთაგონებით შექმნილი აჭარული ხაჭაპური, ცეროდენა გაჩნდა. კომპანიის განცხადებით, ეს გადაწყვეტილება მომხმარებლის სურვილების გათვალისწინებით მიიღეს, რადგან აჭარული ხაჭაპური ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტია რეგიონში. პირველ რიგში ძალიან გვიხარია, რომ Craft Food-ის ახალი ფილიალი გაიხსნა ბათუმში. ორმაგად სასიხაულო არის ის ფაქტი, რომ ისტორიულ დატვირთვას ატარებს ეს ობიექტი, ნახევარსაუკუნოვანი ისტორიით გამოირჩევა ცეროდენა და ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ ესეთ ობიექტზე შემოვედით. ამასთანავე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ ცეროდენას ჰქონდა ძალიან მაგარი ხაჭაპური, რომელიც ჩვენთან დარჩება მენიუში და ჩვენ მრავალფენოვან მენიუს დაემატება ისიც. დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრ მომხმარებელს გაიჩენს Craft Food-ი ბათუმში. ახალ რესტორანში მომხმარებელს ღია ვერანდაც დახვდება, სადაც სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ დააგემოვნონ კრაფტ ლუდები, ბრენდის გამორჩეული პროდუქტი. ტურისტულ ქალაქში Craft Food-ის ახალი ფილიალი ყოველდღე დილის 9 საათიდან დილის 3 საათამდე იმუშავებს, რათა ყველამ შეძლოს Craft Food-ის კერძების დაგემოვნება. ბათუმში Craft Food-ის კიდევ ერთი XL ფორმატის ფილიალი გაიხსნა. ჩვენთვის აჭარის ფილიალის გახსნა კიდევ ერთი სიახლე და გამოწვევაა, რადგან გვინდოდა, რომ ჩვენი ხელწერა და განსაკუთრებული მიდგომები, როგორც პროდუქტის, ასევე მომხმარებელთან ურთიერთობის კუთხით, აჭარის რეგიონის მომხმარებლებისთვისაც გაგვეზიარებინა. დიდი იმედი გვაქვს ერთობლივი წარმატებების და წინსვლის. Craft Food-ი ქართულ ბაზარზე უკვე მეოთხე წელია ოპერირებს. კომპანიამ თავიდანვე მიზნად ჯანსაღად წარმოებული სწრაფი კვების პროდუქტების ერთ სივრცეში თავმოყრა დაისახა. ამიერიდან მომხმარებელს სწრაფი, მაგრამ ხარისხიანი არჩევანი უკვე ახალ მისამართზე, ზღვისპირა ქალაქში ელოდება.